მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. პოლიტიკურად ცხელი კვირის გარდა არც მზემ დაგვინდოდა, მანაც დაგვაჭირა ციხლი. არა და მზეს ციხლი თუ გონდა, ისიც არ ვიცოდი. გუშინ საქართველოში რეკორდულად მაღალი ტემპერატურა დაფიქსირდა. დასავლეთში 42, ხოლო აღმოსავლეთში 40 გრადუსი. ამათ შენ მოუგებ არჩევნებს? ხო ხედავთ, ამინდიც ისე იჩალიჭეს, რომ საშუალო არითმეტიკული 41 დასვეს მთელ საქართველოს. ოპოზიცია კატეგორიულად იმუქრება, თუ ოცნება არჩევნების გაყალბება შეეცდება, ცივილიზაციის მუშტი მოხდება ცხვირშიო. კაი ერთ, ცივილიზაციის მუშტი კი არა, დემოკრატიის პანღური და სამართლიანობის ალიყურიც რომ მოხდეს, მან ამარ გვეშველება, სანამ ერს არ მოხდება აზრზე მოსვლის მუჯლუგუნი. ცივილიზაციის მუშტმა არ დააყოვნა და ამერიკამ ფინანსური დახმარება 15%-ით შეგვიმცირა. გადაირიეთ კაცო თქვენ, მაგ 15% მოდიოდა ყალხამდე თორემ, იმ 85%-დან ჩვენ ვინ მიგვასურინებს, გადანაწილებულია უკვე. არ გცხვენიათ? არ გცხვენიათ ამერიკელებო? გაჭირვებულებს დახმარება როგორ მოაჭერთ? ქართველ ხალხს რა ნამუსით ჩახედავ თვალებში? ჩვენს მოხუცებს და მიუსაფრებს როგორ მოეკეცით? ბოლო-ბოლო ამერიკის თავრობა ხარ, საქართველოს ხო არა? ამერიკელები თან დაგვემუქნენ, მანამ ვერ მიიღებთ ამ თანხას, სანამ არ მოსპობთ კორუფციას და დემოკრატიის მაღალ ხარისხს არ გვიჩვენებთ. შე თუ არ გინდა მაგ ფულის მოცემა, კითხვი პირდაპირ. მაგრამ არ ინერვიულოთ ხალხო? არ ვართ ახლა ქართველები 15%-ზე გამომკიდებლები. იყოს 85, თან აკეთეს კორუფციას ხო გჩება? ასე ვიქნებით. მოსახლეობის ნაწილი მაინც გაბრაზდა, ამერიკამ სანქცია როგორ დაგვადო? გადამკიდებ ერთ ახლეს სტრატეგიულ პარტნიორს. რა შუაშია ხალხო ამერიკა? თავრობამ დაგვადო ჯერ და მაგის გამო დაგვადო ამერიკამ. პარლამენტმა საარჩევნო კანონში ცვლილება შეიტანა, რომლის მიხედვითაც ყველა პარტიის საარჩევნო სიაში ყოველი მეოთხე კანდიდატი უნდა იყოს ქალი. ამას პოლიტიკოსი ქალბატონების პროტესტი მოყვა. რატომ ყოველი მეოთხე ბარემ ყოველი მესამე იყოსო? ან საერთოდ ყოველი მეორე იყოს ქალიო? თამარ ჩერგოლეიშვილმა, ხო იცით ეგ რა ტიპია, ეს კანონი დისკრიმინაციულიო? ყოველი მესამე ან ყოველი მეოთხე ქალი დაკანონება სადაური დემოკრატიაო? რადო არ შეიძლება ყველა რო ქალი იყოს? ალა ეს სადაური წესიო? ახლა იმას ჯაროფ, რომ ჩერგოლეიშვილი დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია და რა გაუძლებს მაგას? ერთადერთი ის მამშვიდებს, რომ მისი მეუღლე გიგა ბოკერია სტუმრად ყავს და ორი ერთზე რო ვიქნებით, იქნება გენდერულად ვაჯობოთ რამენაირად. გენდერული ბალანსი ასეთი პრინციპული თუ გახდა, მაშინ ირმა ინაშვილი აუცილებლად მოხდება მომავალ პარლამენტში. იმიტომ რომ თვითონ ადამიანშია შინაგანად დაცული გენდერული ბალანსი. მე თუ მკითხავთ, მართლა უკეთესია რაც უფრო მეტი ქალი იქნება მთავრობაში. ბოლო-ბოლო კაცი პოლიტიკოსებივით მაინც ვერ მოგვექცევიან. ჰაჰა, მაქსიმუმ გვიტირონ დედა. გილოცავთ? გილოცავთ მეგობრებო, პოლიტიკურ პარტიათა რიგებში სერიოზული მატება. ქართული მარში პარტიად ჩამოყალიბდა. და სანდრო ბრეგაძის ხელმძღვანელობით არჩევნებშიც მიიღებს მონაწილეობას. თუ გავითვალისწინებთ, რომ 1%-იანი ბარიერია, სავსებით შესაძლებელია პარლამენტში სანდრო ბრეგაძეც ვიხილოთ. ო, ახლა ნამდვილად ვეთანხმები თამარ ჩერგოლეიშვილს. იყოს ყველა დეპუტატი ქალი, არ დავეცე. იყოს. ქართულმა მარშმა პარტიის პრეზენტაცია ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის ტერიტორიაზე გამართა, ყველას უხაროდა, ერთადერთი თვითონ სანდრო ბრეგაძე იყო გაბრაზებული. რაღა მაინცა და მაინც ამ ბლანჟეიანი კაცის სახლი ავირჩიეთ პრეზენტაციისთვის. მარშელებმა განაცხადეს, ჩვენ თუ ფაშისტები ვართ, მაშინ ილიაც ფაშისტი იყო. ვინ იყო ბიჭო ფაშისტი? ილია ჭავჭავაძე?
ფაშისტი რო ყოფილიყო, წარმოიდგინე, რასა უნჯეს დაგვიტოებდა. ენა მამული ევა ბრაუნი. ელა ვარა გიახლავა. ქვენ მოგეცათ ჩვენი ცოდვა ამ 1%-იანი ბარიერის დაწესებისთვის. ისეთი პარტიები ემზადებიან პარლამენტში შესასვლელად ოქტომბერს ნამუსი რო ქონდა საერთოდ არ უნდა მოვიდეს. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს კორონასაგან უსაფრთხო ქვეყნების რიცხვში შევიდა, ხელისუფლებამ ევროპის მხოლოდ 5 ქვეყანასთან აღადგინა საგარეო ფრენები. ოპოზიციამ ეს ფაქტიც არჩევნებს მიაკერა, უცხოელი დამკვირვებლები ვეღარ ჩამოვლენ და უფრო იოლად გააყალბებენო. მოიცა კაცებო. საერთოდ რაში გჭირდება ეს უცხოელი დამკვირვებლები, ამდენი ხარჯი და ტრიპაჩობა? ჩვენც ეს გო შენ გამოავარებ რა მე? რა თქვა? სამაგიეროდ გაგვახარეს, მალე ქვეყნის შიდა ფრენებს გავხსნითო. აგაშერათ ღმერთმა. რამდენი ხანია ჩემებს თერჯოლიდან ყოველის გამოგზავნაურდოთ, ვერ გამოატანეს ვერა. რა შიდა ფრენები, რა ევროპის მარტო 5 ქვეყანა. ქართველებს თვითფრენების დანახვა კი არ გვიხარია, ტურისტი გვინდა, ვიციქო, ტურისტი. ჩავარდნილი ტურისტული სეზონის გამო მოსახლეობა მთავრობა საყვედურობს, გინდა კორონას მოუკლივართ და გინდა შიმშილსო. ეგ ცუდია, მაგრამ იმას რატო ვერ ხედავთ? არჩევანის საშუალება რო გვაქვს? აი სადაა დემოკრატია? არა. საქართველოში დაიწყო ერთიანი ეროვნული გამოცდები, წარმატებები ჩვენს აბიტურიენტებს. ქუთაისის საგამოცდო ცენტრს სალომე ზურაბიშვილიც ესტუმრა და განაცხადა: საქართველოს მომავალი აბიტურიენტების ხელშიაო. მეც მაგაზე მწყდება ზუსტად გული. ამდენი წლის მანძილზე ჩვენი ქვეყნის მომავალი რატოა სულ გამოუცდელი აბიტურიენტების ხელში? ერთი დიპლომიანი კურსდამთავრებული რა გახდა? რო ჩავაბარო ხა? არ გაბრაზდეთ ბატონო ბიზინა სალომეს დათქვამზე. მოდით თხადა ვენახივით გავშალოთ. პრეზიდენტმა კი თქვა ქვეყნის მომავალი აბიტურიენტების ხელშიაო, მაგრამ აბიტურიენტების მომავლის ხელშია განათლების სამინისტროს ხელში, განათლების სამინისტროს მომავლის ხელშია მინისტრის ხელში, მინისტრის მომავლის ხელშია ო გამარჯობა ჩვენ პრეზიდენტი ზურაბიშვილი ფასილიტატორ ელჩევსაც შეხვდა წინა საარჩევნო გარემოზე ისაუბრა და დაპირდა, როგორც აქამდე მომავალშიც მე ვიქნები სტაბილურობის გარანტიო. ელჩევს გაუკვირდათ, როგორ უშეცდომო თქვაო? და პრეზიდენტმა უპასუხა: ვიცოდით რომ შეეშლებოდა და სპეციალურად სტაბილიზატორის გარანტი ჩაუწერეთ, რომ სწორად გამოსულოდაო. გედავთ რა თქვა პრეზიდენტმა? მომავალშიც მე ვიქნები გარანტიო. გვეშველა ხალხო, გარანტი უკვე გვყავს, ახლა მთავარია მომავალი გქონდეს. ჩვენ შოუს მუსიკალურად ამოწმებს ჯგუფი ფრენსაიდი, დემოკრატიული ჯგუფი ყველა თავთავის ხელმძღვანელობით.